უმაღლესმა საბჭომ დღესვე მიწის საკითხებზე მომუშავე სპეციალური კომისიის მუშაობის ვადა 1 დეკემბრამდე გააგრძელა. ინიციატივა, რომელზეც აგრარული და თვითმმართველობის საკითხთა კომისია მუშაობს, საჭიროში დარეგისტრირებული და პრობლემური მიწების დაკანონება შეეხება. პროექტის ინიცირება პარლამენტში რამდენჯერმე გადაიდო. როგორც უმაღლესი საბჭოს დეპუტატები ამბობენ, თემაზე პარალელურად სამთავრობო კომისიაც მუშაობს. ამიტომაც აუცილებელია უმაღლესმა საბჭომ კარგად შეიმუშაოს პროექტი, რომ პარლამენტმა ინიციატივის უკან გამოთხოვა არ მოითხოვოს. ნაციონალური მოძრაობის წევრები კი ამბობენ, რომ ქვეყანაში მიწების დაკანონების პოლიტიკური ნება არ არსებობს და პარლამენტში ინიცირების საკითხის გადადებაც სწორედ ამიტომ ხდება. ბრალდებას უმაღლეს საბჭოში ხმაური მოჰყვა. დეპუტატებმა ნაციონალურ მოძრაობას შეახსენეს, რომ ეს პრობლემები 9 წლის განმავლობაში არ მოუგვარებიათ. მუშაობს სხვადასხვა მიმართულებებით და აქედან გამომდინარე მივაღწევთ იმ შედეგს, რომელიც მოსახლეობა შეგვიძლია.